კასტინგის პირველ დღეს ყველა განსაკუთრებულად ღელავს. პირველი მონაწილე ბელა სოფრომაძეა. თუმცა სხვებისგან განსხვავებით ის ზედმეტად მშვიდად და თავდაჯერებულად გამოიყურება. ვარ სოფრომაძე ბელა, 37 წლის. გამაჩნია თანდაყოლილი ნიჭი სიმღერისაც და ცეკვისაც. ბავშვობიდან ყოველთვის ჩემთანს ვხედავდი სცენაზე. და აი ჩვენი პირველი მონაწილე, მობრძანდით, მობრძანდით. დაისით, გამარჯობა. თქვენ ხართ პირველი მონაწილე დღეს. წარმატებებს გისურვებთ, გთხოვთ. პირველი მონაწილე ჟიურიც დაძაბულია, რა იქნება, არ ვიცი. გაგვეცანით. სოფრომაძე ბელა. თქვენი პროფესია თუ შეიძლება? მედიცინის წარმომადგენელი, ანუ მედდა. აა, თან ექიმი. და რას შეგვისრულებთ? მიშელ ჯექსონის Remember the Time. მაიკლ ჯექსონის. ცეკვიანი. გთხოვთ. ნახე რა მშვენივრად. Do you remember? We were fell in love, we were young and uncertain. Do you remember how it all began and just seemed like even so why? პირველია, გაკვირვებულები არიან, ალბათ უნდათ რომ ლმობიერები იყვნენ. We had be together for the love. გეგა გამოცდილია და ისინი ეტყობა ჯერ არ იციან როგორ იხმარონ წითელი ზღვა. არ იციან? გეგა ასწავლის, არ არის პრობლემა. So sweet memory. პირველ რიგში აინთო პირველ ნიჭიერის პირველ კასტინგზე. To me and girl no mas. სოფომ სოფომ უკვე დააჭირა. და როგორც უნდა. Remember the time, baby, fall in love. Remember the time. ფიქსების დებიუტი შედგა. ბელა, მართალი გითხრათ, მე მგონი არც ერთს არ გვინდოდა პირველივე გამოსვლაზე დაჭერა, ძალიან დიდი ხანი ვითმინეთ. თქვენ ალბათ ძალიან კარგი მედდა ხართ, მაგრამ რაც შეეხება სიმღერას და ცეკვას, მთლად კარგი არ არის. მაგრამ ეს პირველი გამოსვლა იყო. ნუ ეს მე მგონია რომ მაიკლ ჯექსონი არ იყო, თქვენ სწორად აღნიშნეთ, მიშელ ჯექსონი უფრო იყო. მუსიკალური მხარე იყო ცოტა აცდენილი იმას, რაც ფონოგრამაში ჟღერდა, ამიტომ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ არა უნდა ვთქვა. ჩემგან არაა სამწუხაროდ. მეც არა. სამწუხაროდ ვერ გადახვედით. ეს მხოლოდ დასაწყისია, ეს გახსოვდეთ, რომ ყოველდღე პირველია. სამწუხაროა, რომ პირველი დღის პირველი ნომერი წარუმატებელი აღმოჩნდა.